კრიტიკას ველოდები. საინტერესო იქნება მათთან საუბარი, ეჭვება რომ მარტივად გავძრე. მარტივად მოახერხო მათი მოგერიება, მაგრამ შარქები არიან და საინტერესო იქნება მათთან საუბარი და საინტერესო იქნება მათთან ვაჭრობა. მიუხედავად იმისა, ვაჭრობა არ მომხარს. გამარჯობა, გამარჯობა. გამარჯოს. მოგესალმებით. კარგად, შენი ვრათ. მე კარგი. ჩანსე. მე ვარ სტარტაპ პროექტის ომოფოქსთან დამწნებელი. ომოფოქსი არის ციფრული ტვირთის ექსპედიციის პლატფორმა. და ცოტა შესავალს გავაკეთებ სამ მიყვე პროდუქტს. როგორც გი. 15 წელიწადი არის ამ დარგში მიწევს ოჯახი სამ დარგში არის და ჩემი ბევრი მეგობარი, რომელიც ამ დარგში მუშაობს და აკეთებს ტვირთების გადაზიდვას საქართველოში და მსოფლიოს გარშემო. და ყოველთვის გამომდარე იქნება რომ ტექნოლოგიებთან ძალიან ახლოს ვარ და ყოველთვის დეველოპერი ვარ მე თვითონ და დიდი ხანი დეველოპერი ვიყავ და კოდ წერდი. აღმოაჩინე რომ ძალიან ფრაგმენტული არის და ჯერ კიდევ გასულ საუკუნეშია ჩარჩენილი პროცესი. აქედან გამომდარე დავიწყეთ პირველ რიგში ჩვენ მეგობრებთან სხვადასხვა კომპანიებთან, ბიზნეს კომპანიებთან მისვლა და გასაუბრება, რადგან გვაინტერესებდა ჩვენი ხედვით ეს პრობლემები რეალური იყო თუ არა და ობიექტური იყო თუ არა. და რომ წარმოვიდგინოთ დაუშვათ შანხაიდან გვინდა წამოიღოთ ორი კონტეინერი ან 10 პალეტი საქართველოში ან ნებისმიერ ადგილზე. პირველ რიგში ვაწყდებით იმას რომ გვინდა ფასი ამ ყველაფერს. და ხშირად მომხმარებელი როგორც გავარკვიეთ და ისედაც ვიცოდით და დავაზუსტეთ 10 და უფრო დიდი ხანი უნდა დრო 10 საათზე მეტი რომ ამ ყველაფრისთვის ფასი მიიღონ, გაარკვიონ რა ხდება და ფას წარმოქმნა ძალიან დიდ დროს მიაქვს. ფასის შემდეგ თუ ფასი კონკურენტუნარიან და დაადასტურებ ბუკინგს მისცემთ და დაჯავშნით ამ ყველაფერს, დაახლოებით 20-30 ინტერაქცია გჭირდება დაწყებიდან დამთავრებამდე ამ პროდუქტის. სხვადასხვანაირი მეილები, SMS-ები, WhatsApp-ში, call-ები, სხვადასხვა ინტერაქციები, რომ ეს პროცესი აწარმოო. აქედან გამომდინარე, გადავწყვიტეთ შემოგვეთავაზებინა ესეთი solution-ი. ერთ dashboard-ის ქვეშ თვითონ პროდუქტი cloud-ზე არ შექმნილი, რომლის ქვეშაც შეუძლია მომხმარებელს ფრისერად და ფასტარუნკნა უფრო სწრაფად მიიღოს რამოდენიმე წამში. უფრო ნაკლები ინტერაქციით მოახდინოს ამ ყველაფრის პროცესის განხორციელება ბუკინგიდან დელივერამდე, როგორც შეიძლება სასტუმრო დაჯავშნა მიხვდება გამოიყენო და ასევე 100%-იანი ხედვა ქონდეს მთლიანად ამ პროცესს. 15 თვე რაც დავიწყეთ ეს ყველაფერი, 1200-ზე მეტი დაკვეთა გვაქვს გადაზიდული, 200-ზე მეტი მომხმარებელი ყავს და რაც სავარია B2B ვარ და აქედან გამომდინარე retention-ში 78%, ანუ მომხმარებელი რომელიც მოდის მინიმუმ ერთ თვეში კიდევ დაკვეთას გვაძლევს. სამ ადამიანმა დავიწყეთ სამი ეს გვაქვს სხვადასხვა გამოცდილება ამ დარგში, ფორვარდინგში, ლოგისტიკაში. და ეხლა ვართ უკვე 25 ადამიანი, ძალიან კარგად ვიზრდებით, წელს კიდე 20 ადამიანი დაგვემატება თიმში და ვითხოვთ დამატებით ინვესტიციას, არა იმისთვის რომ გადავრჩეთ პირიქით, გვინდა რომ ჩავასხათ და სტრაფიც დამოვახდინოთ, გვინდა პროდუქტის უკეთესად განვითარება, მარკეტინგში გვაქვს ცოტა უფრო მეტი სამუშაო და ორ ქვეყანაში გვინდა ასევე შესვლა ექსპანსიას ვაპირებთ აზერბაიჯანსა და უზბეკეთის ბაზარზე. შემოთავაზებს რაც შეიძლება ყავს ევროპელი ვის ფანდი ინვესტორები, ასევე ყავს ამერიკელი ენჯელები. ანუ გთავაზობთ 20000-ის ჩადება ას? $20,000 მაქვს თავისუფალი, რაც შეიძლება. Million valuation-ზეა საუბარი პოსტი ესეთ ფი? დიახ, პოსტი. $7 million. ამ ღირებულებაზე გაქვთ? ყველა თერმი ერთი და იგივე არ სადამ მივაჭრია ყველა. ხო, მაგრამ ის ეხა რამ $680,000 გაქვთ ხომ? კი, კი, კი. და ამ ღირებულებაზე გაქვთ ეგ 7 მილიონიან ფოსი. თავისუფალებთ 20000. ანუ ილია, რა სითვლი იქნება წამაშველა უკვე? არა, იცი რა სითვლი, დაახლოებით 0.28% გამოდის ისა. 20000 რო გაყო 7 მილიონზე, ხო ესეა? 0.28% გამოდის შემოთავაზება, ხო? ანუ ეგ არის პროგნოზი. სოსო 40%. სოსო მეგონია. სოსო ამ თემიდან გასული ასე ვთქვათ, ხო? რატო? ერთი წამი რა, რატო სოსო გასული? აი, ხო, მოусვენეთ და აი, რატო სოსო გასული ამ თემიდან? და იყოს გასული სოსო. ბახო, რამდენი ბოდიში ერთ მაშინაზე დაომატა? არა, 50 რო შეთავაზა, ვიცით. პასუხი ამაგას რო არისა, ვიცით, მაგრამ რატო შეიძლება იყოს? ბახო, რამდენია თარგეტი, რო რამდენზე უნდა ავიდე შენი ბიზნესი? სურვილი რა გაქვს შენ და მიზანი? შინაგანად. შინაგანი როგორ განვითარებს? არა, შენ რა გაქვს მიზანი, რომ რამდენზე აიყვანო? ხო, ხო. ყოველ 5 წელიწადში უნდა იყოს დაახლოებით 700 გუნდის წევრი და 30 ქვეყანაში მინიმუმ. და ღირებულება რა უნდა ქონდეს? ადამიანი გავიგე და რა კაპიტალიზაცია უნდა ქონდეს? რა კაპიტალიზაცია? პარტიოდ გეთქვით, ამერიკაში არის ჩვენი მსგავსი
უკვე არსებული ფლექსპორტი კი არა, რომელიც შეგიძლიათ ნახოთ. წინა კვირას კონდა კიდე მილიარდიანი ფანდ რაუნდი სერია D-ში, ასე რომ ვთქვა და მარტივად რომ ვთქვა, ამერიკის ბაზარზე მუშაობს 300 მილიონიან ბაზარზე, რომელსაც უკვე 8 მილიარდი აქვს ვალუეიშენი 7 წელიწადში. CIS ქვეყნებს თუ ავიღებთ და აღმოსავლეთ ევროპას და ამ ყველაფერზე გავალთ ხომ? და იგივე ოდენობის მომხარებელზე დაახლოებით ვალუეიშენი 2-3 მილიარდზე უნდა ავიდეს საბოლოოდ. ეს პირველი რაუნდი არა, სასწაულს წევთ. Pre-seed round-ი არის. ამერიკული safe term-ი წერთ, ესეთ რო, tax inflow agreement future equity. ანუ ეს cap-ია 7 მილიონი. კი, cap-ია ჩაოლებრივი და term-იც ყოველას ერთ და იგივე აქვს. ერთი წამი ბოლომდე ვერ მოვისმინე პასუხი კითხვაზე, რამდენი გაქვთ აწეული ამ ვალუეიშენით? $680,000. $680,000 აწეთ ამ ვალუეიშენით? პოზიტიული გვაქვს ამ ვალუეიშენით ახლა. ოკეი. ანუ ამ რაუნდში. ამ რაუნდში. ანუ რაუნდი იხურება ბოლო $80,000. შენი ბოლო შანსია სოსო ამ რაუნდში იმონაწილეო. ცხოვრობაში ბევრი შანსი მაქვს და რატომ ეს? პრეტუგინაციანება. ანუ ვაჭრობაზე ლაპარაკი არ არის, ხო ესეა? აქ არის კონკრეტულად შემოთავაზება 20-ად, ან გინდა ან არ გინდა, ან წადი თავი დამანებე თუ არა. უნდა დახუნოს რაუნდი რა. ეს რა არის, რატომ მოიტანეს? უბრალოდ მე მაინც მინდა გავიგო რა დღეს. რატომ ორი პერსპექტივა დავინახო ამ კომპანიის დამფუძნების ხრიდან? აი დღეს რატომ ღირს ეს 7 მილიონი? ფულია პასუხი გაქცეთ, მაგრამ ჩემი აზრით ამ ფას ისინი ხდნენ 5 წლის მერე რა იქნება და მას ეაფასებენ და თვითონ ვიჟენს აფასებენ გუნდის და პოტენციალს და რა თქმა უნდა შეიძლება დავწერეთ 105 ლარით, ესე რომ ვთქვათ, და აქედან გამომდინარე ამის პოტენციალი გვიჩნდება. ოკეი. საკაი, გასაგებია მახო, მე არ მესმის ეს თემა. თუ დაჩი შემო ამ ბიზნესში ნახევარს მე გავინაწილებ რა. ანუ ნახევარში 20000 ხო არის რაუნდის დახურვა. მოიცადე ნახევარი მე მაწყობს მე. კაცო, კაცმა გადაწყვიტოს მე თუ ისა ხო თუ არა წყვეტს. ოკეი, ეგ საინტერესო. ანუ შენ ამ ვალუეიშენზე თანახმა ხარ. კეთი? მე არ ვიცი, მე ასეთ ეტაპზე ამ ვალუეიშენი ცოტა მეbevreba მართალი გითხრა. არ ვიცი, მე ანუ მე იქიდან გამომდინარე, რომ ეს არის cap-ი. $680,000 ერთი ინვესტორის ჩეკია. არა, არა, ლიდ ინვესტორია, რომელიც შემოდის, თქვათ, 600,000 ასეთას ენჯელებს. მიუხედავად იმისა, ამ 80,000-ში სხვები არიან. $680,000 ქართველი ამერიკელი და ინგლისელები არიან. ინგლისელები. და ეს 600 ანუ 600 არის თქვათ ამ ევროპელი ვისი ფანდიდან და 80,000 ივსება, ესე რომ თქვათ ინგლისელებისგან, რომელიდან 80,000 hard commitment და ყველაფერი არსებობს. მე პირადად დაამჯერა მაგ ხედვის, რომ ის ბიზნესი, რომელიც წარმატებული არის ამერიკაში და დასავლეთში, შენ მოასწრო და რაღაცა რეგიონი დაიკავო და ამითი შეიქმნა ღირებულება. ანუ ან ორი ვარიანტია, უნდა შექმნა რაღაც პროდუქტი, რომელიც ამერიკაში მიიგაქ და იქაც სიახლეა, ან უნდა წამოიღო პროდუქტი, რაც იქ უკვე ამართლებს და დაიკავო რეგიონი. ჩემი აზრით, ქართული სტარტაპისთვის ეს არის ამ ორი გზიდან ერთი უნდა აირჩიო. მაგრამ ვიცი რომ ანუ ესე ვიტყვი, როდესაც ინვესტორებს უნდათ რომ ძელვადიან მოთამაშეები ვართ და ამ ყველაფერს იმით არ ვქნით რომ უბრალოდ მატერიალურ სარგებლობას გვაინტერესებს, ხო? ცოტა ზოგი ღიზიანდება, რადგან ზოგჯერ არიან სტარტაპის მიმართ ესეთ მიდგომით მალე გაზარდე და გაყიდე. რეალურად მეც და ჩემი კოფაუნდერებიც ამ დარგიდან მოვდივართ, მოგწონს რასაც ვაკეთებთ. სანამ საკონტროლო პაკეტი გვექნება, ეჭება ინვესტორებმა კარიდან გამასწრონ, რადგან არ გაუშვებთ ესე რომ ვთქვათ, acquisition-ის offer რო იყოს, მაგრამ იმის თქმა მინდა მე რომ მოგწონს რასაც ვაკეთებთ, არ უყურებ ისე რომ საჩქაროდ გავზარდო. კი, capturing-ი უნდა მოვახდინო მალე ბაზრის, რადგან ადრე თუ გვიან ისინიც მოვლენ აქ და ექსპანსიას ეხლაც აკეთებენ, მაგრამ ან competition-ში შევალ, ან შეიძლება acquisition-ი მოხდეს, მაგრამ რომელ მოხდება არ ვიცი. რომელს გადაწყვიტავ შემდეგ ეტაპზე და დღეს როგორ უნდა გიქცეს ახლა? მაგრამ კონკურენცია მიყვარს და ბზოლა მიყვარს. და ამიტომ ალბათ უფრო თუ ინვესტორები ხარს დამიჭერენ სამმალოთ რომ მივაწვეთ, მივაწვეთ. შემოვიდა? მე არაფერს არ ამ ადამიანისთვის ძალიან დიდი წარმატება იქნება ოთხივე შარკმა, რომ და ოთხივე შარკი რომ შევიდეს, ხო? ანუ მისი შეფასებისთვისაც, ბიზნესის ზრდისთვისაც ეს იქნება კიდე დამატებითი ბონუსი. ცალსახად. ბოდიში ბონუსი შემც იქნება თქვენთან საუბარი ყოველთვე რაღაც მომენტში, რადგან სტარტაპში რადგან ძალიან დიდი რისკის წინაშე. ანუ რისკი და ამ რისკზე რო სწორედ წავიდე და ფეხი არ დამიწესო. პერსპექტივა არის მაგარი. ეგ საკითხია ჩემთვის, იმიტომ რომ
ბოდიშ კიდევ ერთხელ შეგაწვეთნით, ანუ მე მაგას მივხვდი, ენჯელ ინვესტორები ხშირად ძალიან დიდ ღირებულებას უქმნიან პროექტს. რადგან აკეთებენ ყველაფერს მათთვის რომ მიაწვნენ ესე ვთქვა და მე ეხა მყავს ენჯელ ინვესტორები, რომლებმაც ძალიან ბევრი გამიკეთეს და უხერხულათაც ვიყავი რომ მეტი არ გინდა თუ ხო წელი, მაგრამ პასუხი ის იყო რომ იმდენად გინდა რომ ვერ გეუნდები თუ არს და აქედან გამომდინარე თქვენთან მოსვლის მოტივიც ეგ არის რომ თქვენთან საუბარი და სხვადასხვა დარგის წარმომადგენლები ხართ, საინტერესო დახვეწას მოგცემს თვითონ ამ ყველაფერს. ჩეკის ზომა როგორც ენჯელ ინვესტმენტის ძალიან ბევრი ინგლისური სიტყვა ვიხმარეთ. ამ ჩემს ამ აქტივობაში მოკლედ როგორც ვაკეთებ ინვესტიციებს დღესდღეობით მისაღები არის ჩეკის ზომა, თუ ამის იქეთ შეიძლება რომ კიდევ დაიმატო რამე ჩეკი, მაშინ აგერ მე მგონი ილიას სურს რომ ჩეკის ნახევარი ზომა კიდევ დაამატოს, თუ შენთვის ეს მისაღები იქნება. მე მინდა რომ რამდენი პროცენტი გამოდიოდა 0.08% მინდა რომ ავითვისო, თუ მექნება რაღაც რჩევის ნაწილში, იმიტომ რომ მაგალითად რა სტრატეგიას თქვი, იმ სტრატეგიაშიც მაგ რაღაცა გამოსtildeება, თუ მექნება ეგ პრივილეგია რომ შემიძლია რაღაც არ ვიცი ვესტინგით მაგალითად მივიღო რამე რჩევის რანგში ადვაიზორი შეარი და რამეს შემომთავაზებ, მაშინ მე შემილია გავაკეთო დამოუკიდებელი შემოთავაზება ამ $20,000 ჩეკზე და თუ შენ თანახმა იქნები იმაზე რომ დამატებით კიდე რაუნდი გაზარდო არ ვიცი თქვათ $10,000-ით, მე მგონი ილიაც მოგყვება, ხო? ბატონო, მე დავაფიქსე ხო, მე და ილია და გამოვარო. მოდი ესე გამოვარო. შენ და ილია. აი, რა რა რა. არა, უბრალოდ როგორც ჩაგინდა, ანუ მე $20,000 ვითვისებ, თუ ზემოდან მოდიხარ და ნახმა არის. კაცმა გადაწყვიტოს, ახლა მე ვის დაპირატესობა გაქვს, მაგრამ შეთავაზებას აკეთებ. ჩვენ ვითვისებთ. კი ბატონო, შენ 20,000 ავითვის, 10,000 ავითვისებ საათპირწონე. თუ გაზრდით ჩეკს, შეგიძლია დაუშვათ დაჩიწყავდეს და ჩვენ ორიც. თუ არ გაზრდით ჩეკს, ამ ორი წინადადებიდან ერთ-ერთი უნდა ამოარჩიო. ეს შენზეა დამოკიდებული. შეგიძლია აიღო დრო. 1-2 წუთი იფიქრო და რეკო, რა ვიცი. ხო, შენ ესე ჭკვიანი კაცი ხარ და მარტივად მიხვდი, ხო? ჩემი დაკეთისგან $20,000-ზე გაქენიცა და მეორე ალტერნატიული წინადადება გაქვს დაჩისგან, თუ შენ გაზრდით ჩეკს, ეხა $10,000. შეგიძლია 40 წაიღო. თუ არ გაზრდით ჩეკს, მაშინ უნდა აიჭიო ქეთი და ილია ან მე. ერთ ჩიკა წასწავლე, მოვიფიქრე, დაგიბრუნდებით და გადავწყვიტო. მადლობა. მე ბრძვით, ესე იგი, მეგობრებო. შენი ბრძვი. მე ეხა შენ არ გინდა გაყოფა და ნუ გებრძვით რა, უბრალოდ კონკურენცია მეტი არ ფერ. ალტერნატიულ წინადადება დავაყენეს, მო, ეხა და თან შენ მოედანზე. ეხა ეს როგორია, იცი, შენ რომ ფეგბურთელი იყო პროფესიონალი და ჩვენ შევედით ფეგბურში მოგიგოთ. ეხა თუ მე და ქეთი აგვირჩი ამ თემაში, ხო? აი, ხუდი დაიყურე და ანუ წესით ჩვენ უნდა აგირჩიოს, მაგრამ აი ხა ჩვენ თუ აგვირჩი, ანუ აბა მახო. სიმართლე გითხრა, ცოტა სკეპტიკურად ვიყავი რომ მოვდიოდი. რასაც ვითხო, ვიცი ძალიან ისეთ ციფრებს ვითხო, თქვენ შეიძლება ვერ ამისაღებ, მაგრამ რადგან დაჩისგან კი შეიძლება კისველოდი, მაგრამ თქვენგან არ მეგონა ეს პასუხი თუ იქნებოდა ამდენად, რადგან კონსერვატორი ხალხი ვარ. არა, იმის თქვა მინდა რომ დაჩის სტარტაპში არის ამ ყოფილი უფრო ოპერატორი ადამიანის სტარტაპიდან და უფრო სხვანაირად დამინახავ და ფიქრობდი, მაგრამ 40-ს ავიღებ, გავზდი რაუნდის ზომას. და ძალიან საინტერესო ურთიერთობა მინდა შევქმნათ თქვენთან. ძალიან კარგი, მახო შენც მაგას ველოდით შეგან და ბეთი მაგაზე გავაკეთეთ, რომ ამას იზამთრებ. აი ხარ გიმოცავ და დაბადებებს გისურვებ. ძალიან მაგას. აბა შენც ძალიან საინტერესო იყო. მადლობა დიდი. აი დაბადებებს. გამიხადავთ ჩემ ხედვას ახლენ, მიხვდნენ რა ვისაუბრე. და ალბათ რაღაც დრაივი ბიზნეს და ხედვა და ამიტომ გამოვყვნენ უფრო მეტად ვიდრე იმიტომ თუ რა წინ მიიღეს. საქმე გამომდინარე საინტერესო кейსი იყო, ესეთ кейსი არ მეგონა რომ იქნებოდა და გამიხარდა ძალიან სწორად.